ძალიან დიდი და პომპეზური ამბები გველოდება ახლა სტუდიაში, ვინაიდან გამოვავლენთ წლის ქართულ ბესტსელერებს, ასე ვთქვათ. ეს ღონისძიება ტარდება ხოლმე წიგნის საახალწლო ფესტივალზე, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში იმართება ტრადიციულად, მაგრამ ალბათ მიხვდებით, რატომაც წელს ბევრი მთელი რიგი ლიტერატურული ღონისძიებებისა ან სხვანაირად ტარდება, ან ვერ ტარდება. ჩვენ კი პატივი გვერგო, რომ სწორედ აი ახალი დღის ეთერში გამოვლინდეს აი ეს წიგნები, ბესტსელერები, ჩვენი სტუმრები იქნებიან. ესეთი ხშირი სტუმრები არიან ჩვენთან და გვიხარია მათი მასპინძლობა ყოველთვის. თინა თიმბერიაშვილი, საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და გვანცა ჯობავა, წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე. პირველი გამოწვევა ჩავაბარე ძალიან კარგად, მე მგონი. დილამ მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დილამ მშვიდობის, მოგესალმებით. დამდეგს გილოცავთ, ცხადია და მოდით სანამ დაჯილდოებაზე გადავალთ და ჩვენ უნდა გამოვავლინოთ 6 სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულები და ძალიან კარგია, მახარებს. მანამდე ორიოდე სიტყვა ვთქვათ წლევანდელ ლიტერატურულ წელთან დაკავშირებით. მთელი რიგი ღონისძიებებისა გადაიდო, ხო, მსოფლიოს მასშტაბით. რაღაცები ცხადია გამოვიდა, რაღაცები ვერ გამოვიდა. შევაჯამოთ წელი ლიტერატურული თვალსაზრისით. კი ბატონო. რთული წელი იყო პრინციპში ისევე როგორც ყველა სხვა სფეროსთვისაც, ლიტერატურისთვისაც, თუმცა ვფიქრობთ, რომ მაინც პირობებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი რამის გაკეთება შევძელით. ჩვენი ტრადიციული ფესტივალები, როგორც არის მაისში და დეკემბერში, თავის ტრადიციული ფორმით ბუნებრივია ვერ ჩატარდა და ვერ ჩატარდებოდა. თუმცა ჩავატარეთ რამდენიმე ონლაინ ფესტივალი, რომელიც ზუსტად ისეთ დროს დაეწია ჩვენს მკითხველსაც და ჩვენს გამომცემელსაც, გამომცემლებსაც, როდესაც ძალიან ჭირდებოდათ ესე ვთქვათ ერთმანეთი. დიახ. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პროექტები განვახორციელეთ, დავიწყეთ წიგნის ბაზრის კვლევა, გავაკეთეთ სკოლებისა და რა ქვია, რეგიონალური ბიბლიოთეკების ვაუჩერიზაციის პროექტები და ბევრი საინტერესო მიმართულებით ვიმუშავეთ, ზოგადად მაინც საინტერესო წელი გამოვიდა საბოლოო ჯამში. მიუხედავად ყველაფრისა, ნამდვილად. ვადევნებდი თვალყურს ამ ყველაფერს, გვანცა შენთან გადმოვალ შეკითხვით, დაახლოებით თუ გაქვთ წარმოდგენილი მომდევნო წელი როგორი იქნება? 2021 წელი როგორი იქნება ლიტერატურული თვალსაზრისით? ცხადია, გულისხმობ ფესტივალებს, ასეთ საგამოფენო ღონისძიებებს. როგორ ფიქრობთ, ისევ დისტანციურ რეჟიმში მოგვიწევს ყოფნა თუ რაღაც გვეშველება? რაღაც გათვლები თუ არსებობს? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაც გვეშველება, ასეც უნდა იყოს. მე მგონია, რომ 2020 წელმა, რთულმა და ძალიან მძიმე წელმა ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვასწავლა ამასთანავე და მე ვფიქრობ, რომ იმ გამოცდილებით, რომელიც ჩვენ წელს მივიღეთ, უნდა უფრო მომზადებულები შევხვდეთ 2021 წელს და უნდა უკვე რაღაც გამოწვევებს მეტად გავუძლოთ, მეტად გადავლახოთ და შევძლოთ, რომ დაუბრუნდეთ, რა თქმა უნდა, ფიზიკური სახით და არა ისევ დისტანციურად. ესეც გვაჩვენა 2020 წელმა, რომ ეს თითქოს ერთგვარი გამოსავალი იყო, რა თქმა უნდა, და აუცილებელი გამოსავალიც კი ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ნელ-ნელა უკვე ისევ უნდა დაუბრუნდეთ იმ ძველ ფორმებს, იმიტომ რომ გვაჩვენა ის, რომ შეუცვლელია ფიზიკური სახით ურთიერთობებიც, ღონისძიებებიც, შეხვედრებიც, მათ შორის განათლების სისტემაშიც შეუცვლელია და ყველა აღიარებს ამას, ახლა რაც არ უნდა ვისაუბროთ ამის შესახებ, რომ რაღაც კი იყო ხო გამოსავლები მოძებნილი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მაინც ვერ იყო. მაინც ფიზიკური სახით აღმოჩნდა, რომ შეუცვლელი ყოფილა. ამიტომ სხვა შორის 2020 წელსაც იყვნენ ისეთი ქვეყნები, მათ შორის, რომლებმაც ლიტერატურის სფეროშიც უარი თქვეს ამ ონლაინ ღონისძიებაზე და მაინც ჯიუტად გადაწყვიტეს. ხო, ცოცხლად ჩატარებული იყო. მათ შორის მე ერთ-ერთ ძალიან იღბლიანი აღმოჩნდა დავესწარი ასეთ წიგნის საერთაშორისო ბაზრობას არაბთა გაერთიანებულ საემიროებში შუაგულ ნოემბერში, მათ მაინც ფიზიკურად ჩაატარეს და რატომ? იმიტომ რომ ეს არ იყო მხოლოდ კერძო სექტორის გადაწყვეტილება, ეს იყო სახელმწიფო დონეზე მიღებული გადაწყვეტილება, მათ გვერდში დაუდგათ მართლა მთელი სახელმწიფო და მათ თქვეს, რომ ჩვენ გვინდა რომ ეს გამოგვივიდეს, ჩვენი წიგნის სექტორისთვის ამას ვაკეთებთ და გამოვიდა კიდეც. მართლა ყველა უსაფრთხოდ დაუბრუნდით იქიდან უკან ჯამრთელები. ამიტომ მე
მე სულ ვამბობ და ეხლა ჩვენ გქონდა რაღაც წლის ბოლოს სახელმწიფო ორგანიზაციებთან შეხვედრებიც და სულ ვამბობ, რომ ჩვენ ველოდებით, რომ 2021-ში მათ შორის მაისის თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელიც ასეთი საყვარელი ფესტივალია ყველასთვის, ჩვენ გვექნება სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა, რომ ჩვენ ვიყოთ მომართული ჩატარებაზე და არა არ ჩატარებაზე. შვენიერია. ხო, რომ ეს გამოგვივიდეს. ძალიან კარგი. და აი ესე ნაბიჯ მიუახლოვდით დაჯილდოების ცერემონიალს. მოდით მაყურებელს ვუთხრათ, ტაში კი ბატონო, კარგია, შენა კომპლიმენტი მოგვეცი მაქედან. კი ბატონო. ნომინაციები. ეს არის ქართველი ავტორის წიგნი, პირველი ნომინაცია. მეორე ნომინაცია გახლავთ ქართულ ენაზე თარგმნილი წიგნი, მეგობრებო. თანამედროვე ქართველი მწერლის საყმაწვილო წიგნი, ქართული ავტორის საბავშვო წიგნი, ქართულ ენაზე თარგმნილი საბავშვო წიგნი, ნომინაცია დოკუმენტური პროზა. ვიწყებთ პირველი ნომინაციით, ეს არის ქართველი ავტორის წიგნი და თინა თიმბერიაშვილს შეუდგეთ საქმეს, კი ბატონო. დაცქვიტეთ ყურები, მაყურებლებო, განსაკუთრებით ლიტერატურის მოყვარულებო, მას ასე ქართველი ავტორის წიგნი წლის ბესტსელერი გახდა თინა თიმბერიძის მოპარული სიყვარული, აი ასეთი გამოცემა გახლავთ. ვულოცავთ. შვენიერია. ამომცემლობა პალიტრაელი. ძალიან კარგი. ვულოცავთ მთელი გულით ავტორს და კიდევ გამოცემლობასაც. ბევრ იმას უსურვებთ. ბევრ ბესტსელერ წიგნს და ბევრ წარმატებას. კი ბატონო. ქართულ ენაზე თარგმნილი წიგნი, მე როგორც გვანცა მითხრა, მექნება პატივი რომ მე გამოვავლინო გამარჯვებული ამ ნომინაციაში ქართულ ენაზე თარგმნილი წიგნი წლის ბესტსელერი გახდა ელიფ შაფაკი, მეგობრებო, 10 წუთი და 38 წამი ამ უცნაურ სამყაროში, აი ასე გამოიყურება ეს წიგნი, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს მკითხველს საიმისოდ, რომ დაინტერესდნენ ამ წიგნით, წაიკითხონ ია ქვაჩახიამ თარგმნა სხვათა შორის აი ეს წიგნი. ელიფ შაფაკსაც მიულოცოთ თურქეთში, გაიგებს. თავისთავად. შემდეგი მომაპატიეთ მომდევნო ნომინაცია გახლავთ თანამედროვე ქართველი მწერლის საყმაწვილო წიგნი, რომელსაც გამოავლენს. სხვათა შორის, ხო, ამ ნომინაციის წელს დაემატა ეს ნომინაცია და მიზეზი არის ის, რომ ჩვენც გვინდა, რომ ჩვენი მხრიდან ბატონო დათო ავახალისოთ ქართველი ავტორები, რომ წერონ ამ ჟანრში, საყმაწვილო ლიტერატურაში, იმიტომ რომ საკმაოდ ისეა, ნაკლებობა გვაქვს ამის, ძირითადად თარგმნილია, მაგრამ აი დაიწყეს ქართულმა ავტორებმა წერა და იმედი გვაქვს, რომ შენც უახლოეს მომავალში წერა ამ ჟანრში და დაინტერესდები და შენც შემოგთავაზებ. რაც შეეხება წლევანდელ გამარჯვებულს, ეს გახლავთ თამარ გეგეშიძის საშლელები, შვენიერია, ვულოცავთ თამარს. გამოცეობა ინტელექტი. ფანტასტიკურია. და მომდევნო ნომინაცია გახლავთ აბა დავასაკ ბესტსელერი საბავშვო წიგნი და მე მერგო მოგძანდი თუ გადმოგწევ აქ მე მოგიახლოვდებით თარგმნილი თუ ქართველი ავტორი? არა, შენ უნდა გამოვალინო ქართველი ავტორის საბავშვო წიგნი. აი ასე და ამგვარად მეგობრებო აბა და მე უკვე ვიცი მე გამარჯვებული არის ლელა ცუცქირიძე, თოვლის გუნდა და პატარა თეთრი ბუტუსურა. ვულოცავთ. შვენიერია. მას ასე წლის ბესტსელერი ნომინაციაში ქართველი ავტორის საბავშვო წიგნი კიდევ ერთხელ გავიმეოროთ გახლავთ ლელა ცუცქირიძის თოვლის გუნდა და პატარა თეთრი ბუტუსურა. ძალიან კარგი. და ისევ თინათინისკენ მივიწევთ, იმიტომ რომ მან უნდა გამოავლინოს ქართულ ენაზე თარგმნილი საბავშვო წიგნი. მე მომეწონა თქვენთან ახლოს. ფიქრობ ეს წიგნი ბუნიკია, ვიფუსფუსებ თქვენთან. კი ბატონო. ბევრი ბავშვისთვის არის ერთ-ერთი საყვარელი წიგნი. ეს არის ვინი პუჰის თავგადასავალი. ეს კონკრეტული გამოცემა ქათია ტურაშვილმა თარგმნა. და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, ორიგინალური ილუსტრაციებით გამოცემული და მართლაც ძალიან კარგი წიგნია, ვულოცავთ თარგმნელსაც, გამომცემლობას. და მილსაც მიულოცოთ იქ, სადაც არის და როგორც არის. ჩვენი მოლოცვა. და მეექვსე ნომინაცია უახლოვდებით, ესე იგი, ჩვენი პომპეზური და სადღესასწაულო დაჯილდოების ფინალს დოკუმენტურ პროზაში ბესტსელერს გამოავლენს გვანცა ჯობავა და შორის აი მართლა Facebook-ზე
წალეკილი იყო, შეიძლება ვთქვათ. ამ წიგნით ხო? ამ წიგნმა ესე იგი აგვიტალა ხა Facebook-ზე კარები. კი ბატონო, ფეხებზე დაკიდების ნატიფი ხელოვნება. კი ბატონო. მენსონი თარგმნა დავით ახალაძე. მიულოცოთ სხვათა შორის ნამდვილად ფანტასტიკური თარგმანი ინგლისური ენიდან და და შეიძლება ითქვას, რომ გზამკვლევია ცხოვრებაში, ხო, რაღაცები როგორ უნდა მოვიწვიოთ. აი ამ პერიოდში ხო ძალიან აქტუალური იყო მით უმეტეს აი ამ ძიმე ფონისა რაც ხდებოდა. ალბათ მაგიტომაც გამოიწვია ესეთი აზიოტაჟი. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ლიტერატურა ფეხ-და-ფეხ მიხვება და მისდევს ჩვენს ცხოვრებას და ცდილობს ხოლმე, რომ ან შეგვიმსუბუქოს, ან გაგვაძლიეროს რაღაც ვითარებებში. ჩვენსაც ძალიან დიდი მადლობა. ვულოცავთ ყველა გამარჯვებულს, ქართველებს, არაქართველებს, იმ ავტორებს, რომლებიც თარგმნეს და ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ სწორედ ჩვენ მოგვეცით საშუალება აი ამ დაჟილდოებაში მიგვეღო მონაწილეობა. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვთქვათ ისიც, რომ წიგნები გადაარჩინა მკითხველმა და მათ ძალიან დიდი მადლობა. და უნდა გააგრძელონ მათ ეს სამაშველო ოპერაცია აუცილებლად 2021 წელსაც, იმიტომ რომ მარტივი წელი ნამდვილად არ გზა არ გვაქვს. კი, უნდა განვაგრძოთ საუბარი, მეგობრებო, მინდა რომ კიდევ ერთხელ ჩამოვთვალოთ ჩვენი გამარჯვებულები, ქართველი ავტორის წიგნის ნომინაციაში თინათინ ბერიძის მოპარულმა სიყვარულმა გაიმარჯვა, ქართულ ენაზე თარგმნილი წიგნი ელიფ შაფაკის 10 წუთი და 38 წამი ამუცნაურ სამყაროში, აი ამ წიგნს გადაეცა ეს ჯილდო. ნომინაცია თანამედროვე ქართველი მწერლის საყმაწვილო წიგნი იყო თამარ გეგეშიძის საშლელები, გამომცემლობა ინტელექტი. ქართველი ავტორის საბავშვო წიგნი გახდა ლელა ცუცქირიძე თოვლის გუნდა და პატარა თეთრი ბუტუსურა. მომიტევეთ რომ ვკითხულობ სახელებს, მაგრამ უამისოდ არ გამოვა, ყველაფერს ვერ დავიმახსოვრებ. ქართულ ენაზე თარგმნილი საბავშვო წიგნი ეს არის ვინი პუჰის თავგადასავლები და ნომინაცია დოკუმენტური პროზა მარკ მენსონის ფეხებზე დაკიდების ნატიფმა ხელოვნებამ გაიმარჯვა. დათო, ვთქვათ ხო, რომ ესეთი სიგელები გადაეცემათ, ეს მიმაივად გვაქვს. სხვა დროს ფესტივალზე გადავცემდით, ახლა ისე შორიდან უნდა დაგანახოთ მხოლოდ. მაგრამ რა თქმა უნდა, როცა დასრულდება ეთერი, ჩვენ ყველა გამარჯვებულს დავუკავშირდებით და მათ პირადად აი ესეთ სიგელებს გადავცემ და გარდა ამისა, მათივე გამომცემლები საჩუქრად ჩუქნიან წიგნებს, ეს იქნება უფრო კუპონი, ხო? ხო, ვაუჩერები იქნება სასურველი გამოცემები. თვითონ შეძლებენ აირჩიონ წიგნებს. მოდი ისიც ვთქვათ, რომ აი ამ გამარჯვებულებმა ელიფ შაფაკს თუ არ ჩავთვლით და მენსონს სწორედ აი ახლა გაიგეს ამ ეთერიდან რომ ისინი გახდნენ გამარჯვებულები. ჩვენ სასაუბრო კიდევ გვაქვს და რამდენიმე კითხვა მინდა რომ დავსვა. საინტერესოა. საინტერესოა რა მეთოდით გამოვლინდა ბესტსელერების სია, როგორ ხდება აი ამ ასე ვთქვათ სტატისტიკის მოგროვება. როგორ მოვიდა? ნეული პროცესია პირდაპირ ვიტყვი. საკმაოდ ბევრ შრომას მოითხოვს და გადამოწმება და ანუ ერთმანეთთან შედარება იმ მონაცემების, რომელიც მიღებულია, რაც ყოველთვის რთულია. პირველ რიგში ვაგროვებთ ინფორმაციას ბუნებრივია გამომცემლობებისგან, რომლებიც გვაწოდებენ თითოეულ ნომინაციაში მათი რომელი წიგნი გაიყიდა ყველაზე მეტი. ხდება ისე, რომ ანუ 2020 წლის ბესტსელერის გამოვლენისას ჩვენ ვიკვლევთ ხოლმე ინფორმაციას 2019 წლის დეკემბრიდან 2020-ის დეკემბრამდე, გამომდინარე იქიდან, რომ დეკემბერში გამოცემულ წიგნებს იმ წელს ვერ ვავლენთ, ესე ვთქვათ, და შემდეგ უკვე ხდება გადამოწმება გამომცემლების მიერ მიღებული გამომცემლების მხრიდან მიღებული ციფრების უკვე იმ არხებში და იმ გამავრცელებლებთან და იმ სხვადასხვა გზებით თუ სად გაიყიდა, როგორ გაიყიდა და დაჯამება ხდება შემდეგ ამ ინფორმაციის შედარება ერთმანეთთან, დადასტურება და ნუ შემდეგ უკვე აი ესეთი ფორმით. მე ასევე ერთი რამ მაინტერესებს მოლოდინები, ხო, იმ კითხველებისგან გამართლდა თუ არა, თქვათ ერთგვარი მე ვიცი Facebook-ის გვერდზეც იყო, ასე ვთქვათ, გამოკითხვა, მოლოდინი როგორ გამართლდა, თქვათ იყო დამთხოვა თუ არა. ხო, ეს ბესტსელერების გამოვლენა ძალიან განსხვავებულია ლიტერატურული პრემიებისგან, იმიტომ რომ შეიძლება აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული შედეგი მივიღოთ ხოლმე ბესტსელერების გამოვლენის დროს და აი ესეც ლიტერატურულ პროცესში არის ძალიან საინტერესო, ანუ თქვათ პროფესიონალები, ლიტერატორები როგორ აფასებენ წლის განმავლობაში გამოცემულ წიგნებს და ამის გვერდზე რა არის პოპულარული მკითხველში და რას კითხულობს და რა იყიდება ყველაზე მეტად, ხო? განსაკუთრებით მე ვფიქრობ, რომ წლევანდელ წელს, როცა ესეთი რთული წელი იყო, კიდევ უფრო მეტად მისალოცია, რომ აი ამ ავტორებმა შეძლეს, რომ მაინც
ბატონო. გამხდარიყვნენ ბესტსელერები და ამიტომ კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა მივულოთ. უნდა მივულოცოთ აუცილებლად და მე ძალიან მაინტერესებს ცალკე ისე რომ განვაგრძოთ ლიტერატურაზე საუბარი და რაღაცნაირად მივწვდეთ ასევე საერთაშორისო ტენდენციებს. საინტერესოა მომავალ წელს როგორ უნდა წარიმართოს, რას ამბობენ ორგანიზატორები, ესეთი სახელგანთქმული ფესტივალები. ეს არის ფრანკფურტი, ლონდონი, პარიზი, ბრისტოლი. ყველა მომართულია რომ ფიზიკური სახით ჩატარდეს, და ჩვენც მომართულები ვართ რომ მივიღოთ მონაწილეობა, ხო? აუცილებლად, თუ კი ჩატარდება, ჩვენ აუცილებლად მივიღებთ. მე მაგალითად წელსაც ვაპირებდი ფრანკფურტში წასვლას, უბრალოდ მე ბოლოს ფრანკფურტმა გითხრა აღარ ჩამოხვიდეთო. გაეტიეთ თქვენ. დარჩით სახლშიო, არ ჩამოხვიდეთო. იცი რა არის, გაზაფხულზე მაგალითად ახლა მარტში, სადაც ჩვენ ტრადიციულად დავდივართ ხოლმე, ლონდონის წიგნის ფესტივალია, პარიზში უნდა წავსულიყავით წელს და არ გამოგვივიდა, იმიტომ რომ ჩაიჩალა, მაგრამ მომავალ წელს ვაპირებთ წასვლას. აი მარტში რაც იყო, ისინი ყველაფერი მაისში და ივნისში გადავიდა. იმიტომ რომ ესეთი პროგნოზით მიხვდნენ, რომ ალბათ მარტი მაინც რთული იქნება და ყველა იმედის თვალით უყურებს მაისს, ივნისს და ნუ რა თქმა უნდა ფრანკფურტი მომავალ წლის ოქტომბერში ფიქრობს, რომ ჩაატაროს ფიზიკური სახით და ყველას დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს გამოვა. გეგმები ყოველ შემთხვევაში ასეთია და ყველა თან ხდება. ეხლა მე სულ ვადევნებ ხოლმე ჩვენი კოლეგების შთაბეჭდილებებს, რეაქციებს, შეფასებებს წლევანდელ წელთან დაკავშირებით და ყველას ერთი სული აქვს, რომ შევხვდეთ ცოცხლად. წელს მოყვება კარგი ამბავი, სიკეთე და სიხარული და დაეასე იყოს და გამართლდეს. ნამდვილად ასე იქნება, დარწმუნებული ვარ, უნდა ვიმედოვნოთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ უნდა გამოვაცხადოთ ჩვენი საპატიო სტუმრების სახელები და გვარები. თინა თიბერიაშვილი, საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და გვანცა ჯობავა, საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე. დიდი მადლობა მეგობრებო, ვილოცავ გამარჯვებულებს და მაყურებელს ვეთყვი, რომ 2020 წლის ბესტსელერები ცნობილია, გადმოახვიეთ თუ რამე რამდენიმე წუთით ადრე და თქვენც გაიგებთ ამ ინფორმაციას.